შენი. გაწყდით ხალხო. Когда мы чадет? Рой так и не. Арапери уткомс. Чаус гэт билэ. Гоги, мойца!
სად მიდიხარ? ჯუკი თავინე. არაფერი. იცის ხომ? სულგეში. იცის. წვის ახოთი ამაიღე. ნუგეში. გული გაიმაგრე. წვის ახოთი. იცის იგი. ნუგეში. გაწყნარ. გაზიებულია, იმიტომ ექსნება. დააბზადეთ ხალბატონი. რასა უნდა შემოვიდეს, თუ იმ დღევანდელი ვით არ დაიფიანა, მთელი სამი საათი გვაცდებინა, ჯანდაბადო დოზანა მაგას. რა ბოჭკებს რო ცნიდი, მაშინ დამესვა. კაცო, წიწაკი ცნიდი მიმა გასაკიდა. დროზე უნდა მოვასრო, რა ვიცი, კარგი ფასიადებს უნდა. აი, ტელევიზორმა ყირები იქნებაო. გაუძლე. გაუძლე, ბიზეთი მაგარი ვარო. აა, ისე დავწუწი მიგავ. მოაშორე, კაცო, მიცველი აღარა. ასეთი ახლავე. აქსატა მოშორე. თუმაზე მოვიდე. კიდევ ვაკი დავაკი მეტრობენ შაუბარი და ისეც არის. არა. ვირიჯდება, ჯერ ვლეტაში უნდა მისცე, მერე ყაზბეგში, რუსეთის მილიცია სალკე უნდა აძიო, იქაც სასტუმრო გინდა, ჭამა გინდა, დაგეხვევიან მერე გოგუები და ეს შამპანიურები, ეს ყვილებიო. ფარი ომში დამეღუპა. აი ზე. ბაგიდე, ბაგიდე. მარტო ხელახალა 4 ფილი გამზარდე ვაი უბედურებისა. ქალები დავაწყოვე, ვიტებ თოლები მოუყვანე, ფილი ფილები წამამეზარდნენ. ეხლა ქალაქში მივდივარ, ვიჭმა შემომითვალა ამ დამთერ ჩემთან იყავიო. სამსველი აღარა ვარ, აღარა. რატო? გაფუჭდა ქვეყანა. გაფუჭდა, მაგრამ აიღე, არავინ გეთქვის. სულ მაიტა, აიტა, აიტა, აიტა. მინდა ჯერ პაპიროს მომატრენ, რა. ეხლა მე მოვაშინე. დიახ. აა მაი სოფელი გამაინიო ხო რატო ისე მაიცა რა ერთ წოთეთ რა რა შეჩულო ეხლა ჩვენთან წავიდეთ მანქანას გავაჩერე აა ვერ გამოვაშ აა კიდე გაცილობეთ და ჩემგან კიდე სახში დაარეკავ ტელეფონი რა სამა ვეგეთ ნახოთ რა კარგია სამა რა ეს სამი რა გამოდა რა მაიცა რა არ მოხო გასაკეთებ ამდეხან წყნარად იყავით თორემ სულ არ გავყიდი არ გაყიდი ეს სადგური მამიშენის და გედიშენის ა მანდ არ გამომიყანო თორემ ორივე შეგაჭმევ გაიგე მოიდე მათ ხელზე არ გიკბინო ეგეთები სახლში მოიკითხე აი, გაყიდა უკვე, გაყიდა. ვა, აი, ფეტო გაყიდა. ვიცებო, ფენილი გია, მოდი, მოდი. აი, აი, აი. ვადები აქვს. ხურდარბეკის ის. რა ხურდა გინდა? როგორ თუ რა ხურდა? გარა ერთი ბილეთი მომი. რა დაპირებს? გამაყურებს კი ერთ, გარა ერთი ბილეთი მომი. აჰა. ეგრე. რა მოიგე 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 რ
გოგი, ბილეთები მომეცი? აა. ერთი ბილეთი აიღე. ვიჟი ხომ არა? ამდენ დაუხრებულ ხარ, ხალხი მარტო გაქვს და დროზე ქენი. რადინა ჩემგან რა შემომწკილი? რა ხოცავ თქვენი ოქერი დედაბატირო? ყველას ხელებს გამოჭრილი. ხო, გლოუზი, ჩემი სადგური აღარია. ნები ხარ, ნები. არა, დიახ, აი, სახლიდან არა ხარ გამოჭრილი. რა გული ამიგდება თუ რა მოგინდა პარკი საიკარი მილეთი აიღე ვიცი მომე მომე იგარი ხარ აბა თავლადი ალაკი ავლიო ბიჭებო აბა დავლიო საქართველოს გამო მილეთი იდა ჩემო მომეცი მეუღედულო მაგ მილეთ რომ შენ არ აქვს ბილეთი ვის უნდა შენი ბილეთი თავი ამენი მომეცი ბილეთი. მატარებელი წავიდა, კაცო. ეს რა გააკეთე? ან შენ არ გაიხარე ჩემი ცოდვა. შენ არ ანახე ცხოვრებაში კარგი შე, არა ადამიანი შენ. ერთი ბილეთი რა არის, ისიც ვერ აიღე გოგო რომ ქალაქში ჩამეყანა. ან მაგის შნობინ მოგდა, რა ჭირად მინდოდი რომ წამოყვეთ. ოჩი. აი ბილეთი. მოგვიდა ხელი ბავშვს და წავოდი.